Ეთერშია გადაცემა რადიოაქტიური ზონა თამარ გლონტთან და ანა ლაბიაშვილთან ერთად. რეკლამის შემდეგ ბრუნდებით პირდაპირ ეთერში და განვაგრძობთ გამოშვებას. გადაცემის მეორე ნაწილში ვისაუბრებთ კვლავ აჭარის მთავრობის ახალ ხელმძღვანელზე. ზურა პატარაძე აჭარის მთავრობის თავმჯდომარე გახდა. მთავრობის თავმჯდომარე დღეს ის 12 დეპუტატის მხარდაჭერით დაფიქსირდა. პატარაძე აჭარის მთავრობის თავმჯდომარედ პრეზიდენტმა გიორგი მარგველაშვილმა წარადგინა. განჯისყრაში მონაწილეობა არ მიიღეს ნაციონალური მოძრაობის წევრებმა და დამოუკიდებელმა დეპუტატმა მედია ვასაძემ. რამდენიმე თვიანი მართლობის გამოწვევები და ის თქვათ მთავარი დავალებები, რომელიც ზურა პატარაძეს ექნება აჭარის მთავრობის ხელმძღვანელის პოსტზე. ამ საკითხზე უკვე საუბარს განვაგრძებთ მართველი გუნდის ქართული ოცნების დეპუტატთან აჭარის უმაღლეს საბჭოში ალექსანდრე ჩიტიშვილთან. მოგესალმებით ბატონო ალექსანდრე, მადლობა იმისთვის, რომ პასუხობთ ჩვენს შეკითხვებს. ბატონო ალექსანდრე, თქვენ თუ ჰქონდათ საუბარი პატარაძესთან, თუ გაქვთ ინფორმაცია, რა იქნება მისი მომავლის სამოქმედო გეგმა მომდევნო რამდენიმე თვის განმავლობაში და რა რეკომენდაციებს გასცემდით მისთვის, როგორც უმაღლესი საბჭოს წარმომადგენელი? მადლობთ რომისმენ და მიესწრო თქვენს რადიოსენელებს. მეკითხეთ ბატონო ზურაბთან, ჩვენ ქონდათ გონდამა საუბარი სამამავირჩევდით. ბატონო ზურაბმა საუბრან გეგმებზე, რომელიც აქვს, მე ვფიქრობ, რომ ბატონო ზურაბ დაპირებს არამარტო სამიტით, არამედ დაპირებს მომავალთითაც თავზემორებას ეწერის ბატონო რესპუბლიკის. ამიტომ ეს სამიტი ჭირდება ამაზობ იმისთვის, რომ კარგად გაეცნოს არსებულ პრობლემებს, გაეცნოს იმ პროექტს, რომელსაც უკვე ვაწარმოებთ და დაიწყოს ფიქრი ახალ ინვესტიციებზე. და ეს სამჭამაში ჩიდება და უკვე როდესაც არჩევნების შემდეგ გამართული მუშაობა წავა. პოტენციურად აქვს ძალიან დიდი კავშირები ინვესტორებთან და ვეძებნით, რომ ეს ინვესტიციები წარდგება რეგიონის განვითარებას. პლუს ამის არის პრობლემები, რა თქმა უნდა, ჯარაში, რომელიც არის გასაწყვეტი, ეს პრობლემები დახვდა მას, დახვდა ფინანსური პრობლემები, რომელიც ეს დაანთული არის ჰიპოთეკარის პრობლემა, ეს არის ოცნების ქალაქი და პოტენციურად აქვს კონკრეტული გეგმები. ту логатос ეს პრობლემა. ბატონო ალექსანდრე, მე მითხოთ არჩილ ხაბაძესთან დაკავშირებით მიღებულ გადაწყვეტილებაზე. მაშინ როდესაც საკურორტო სეზონი არის, როდესაც არჩევნები რამდენიმე თვეში უნდა გაიმართოს, თქვენ ქონდათ წინასწარი გარანტიები, რომ ქართული ოცნება შეძლებდა უმაღლეს საბჭოში საკმარისი ხმების მოგროვებას თავის თანაგუნდელებთან შეთანხმებით და კანდიდატურა, რომელიც წამოყენებული იქნებოდა, მიიღებდა მხარდაჭერას? ანუ ბატონ მარცილმა გააწოდა წამოსვლა პოლიტიკაში, პოლიტიკა გამოსვლა ჩდებოდა მას გარკვეული დრო, რომ პოლიტიკურ გუნდთან ერთად დაეწყო საარჩევნო კამპანია, ამიტომ იმართა პრეზიდენტს, რომ მოხდარიღო დროული ცვლილება აჭარის ხელისუფლებაში. ჩვენ, რა თქმა უნდა, ჰქონდა იმედი ჩვენი ყოფილი კოალიციის წევრების, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ოპოზიციაში გავიდეს ყოფილი კოალიცია, ესენი მაინც წინასწარ ყოველ შემთხვევაში თუ უბრალოდ ჰქონდათ იმედი? არა, ჰქონდა, რა თქმა უნდა, საუბრების ჰქონდა დაგმაზნე ორი ჩვენ თან მედიკო, იმიტომ რომ ეს არის ხალხი დაჟად ვიბძოთ 2012-ში, ვის რა თქმა უნდა ეს არის ოპოზიციაში და ხვალ იქნება ოპოზიციაში, მაგრამ ისინი აზროვნებენ სახელმწიფოებრივად განსხვავებით ნაციონალური ძროვებისგან. გასაგებია, რაც შეეხება პატარაძის საომავლო გეგმებს, თუ გაგანდოთ მან წინასწარი ინფორმაცია მთავრობის შემადგენლობასთან დაკავშირებით? როგორც ვთქვით, ხდება მხოლოდ ორი მინისტრის ცვლილება, ეს შეეხება ფინანსთა მინისტრს და შეეხება სოფლის მეურნეობის მინისტრს. ბატონო ალექსანდრე, მისი წინამორბედი არჩილ ხაბაძე თქვენი შეფასებით წარმატებული ხელმძღვანელი იყო? მე ვფიქრობ, რომ ბატონო არჩილმა მაქსიმალური გააკეთა, იმის ის გაკეთება შეიძლებოდა, იმ პირობებში როცა მას მოუწია მუშაობა. მინდა შევახსენოთ ადმინისტრაციას, რომ ერთი წლის განმავლობაში პრეზიდენტი იყო მიხეილ სააკაშვილი, ორი წლის განმავლობაში ადგილობრივი ხელისუფლება ებარებათ მოძრაობას და მიდიოდა საბოტაჟი მიზიდა პირდაპირ ქართული სცენის წინააღმდეგ, უცხოური ინვესტორებს აშენებდა, რომ აი ბრუნდები თუ ხელისუფლებაში, დაბრუნდები გაზაფხულზე, დაბრუნდები შემდგომაზე. აი ამ პირობებში მოუწია ბატონაშვილს მუშაობა და ეს უფრო მაქსიმალური გააკეთა იმის შესაძლებლობა გაკეთებული იყო. და რა იქნებოდა თქვენი თქვა რეკომენდაცია უკვე ახალი ხელმძღვანელისათვის, რომ ის რაც ვერ მოხერხდა წინა წლების განმავლობაში, თქვა მისთვის თქვენ დაგესახათ პრიორიტეტად? არა, მე ვფიქრობ, რომ მე უკვე დღეს დავუშვებ შეკითხვა ბატონო ზურაბს. მე ვფიქრობ, რომ კარგია, როდესაც ვითარდება ტურისტული ბიზნესი, როდესაც თქვა სამრეწველო სამუშაო გავა ბათუმში და ამ სერვისის გამოძებნა ხდება, მაგრამ მე მაინც უფრო მინდა ინვესტიციები, რომლებიც შეეხება, რომელიც საწარმოებს ეხმის, რომელიც მოდის საქმეში ოქმის შემოსახლეობას და იმედი მაქვს, ბატონო ზურაბს აქვს ესეთი კონტაქტები, რომ ესეთი ინვესტიციები მოიზიდოს. გასაგებია, მადლობა ჩართვისთვის. ქართული ოცნების წარმომადგენელი უმაღლეს საბჭოში ალექსანდრე ჩიტიშვილი საუბრობდა რადიო მაესტროს პირდაპირ ეთერში.
აჭარის მთავრობას ახალი ხელმძღვანელი ყავს, როგორც უკვე მოისმინეთ, არჩილ ხაბაძე შეცვალა სურა პატარაძემ, რომელიც დღეს უმაღლესმა საბჭომ დაამტკიცა. მის მთავარ გამოწვევებს შორის კი, როგორც პოლიტიკოსები აღნიშნავენ, სწორედ ის საკურორტო სეზონი იქნება, რომელიც უკვე დაწყებული არის აჭარის რეგიონში და ბათუმში, ასევე ციტრუსის ჩაბარების პროცესი და არჩევნები. არჩევნები კი ის მთავარი საკითხი არის, რომელიც საქართველოს პრეზიდენტმა ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს გამოწვევად დაუსახა ზურა პატარაძეს. მთავრობის შემადგენლობას ის კანონის შესაბამისად 10 დღის ვადაში დაასახელებს, სავარაუდოდ უახლოეს დღეებში გახდება ცნობილი, თუ ვინ იქნებიან აჭარის მთავრობის წევრები. შესაბამისად, რადიო მაესტროს უსმენელი საინფორმაციო გამოშვებებში ამ საკითხთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, მოისმენს კომენტარებს, შეფასებებს და იმ ადამიანების შესახებ დამატებით ინფორმაციას, რომელიც აჭარის მთავრობას ჩაიბარებს. დღევანდელი რადიოაქტიური ზონა კი ამით დასრულებული არის. გემშვიდობებით. ზუსტად 19 საათზე პირდაპირ ეთერში გელით საინფორმაციო გამოშვება. ეთერში იყო გადაცემა რადიოაქტიური ზონა, თამარ ღლონთთან და ანა ლაბიაშვილთან ერთად.